საყვარელო შვილებო, დიდი დღე არის, კურთხეული დღე არის. ჩვენ მადლობთ უფალ ღმერთს, რომელმაც მეანიჭა დიდი ძალა, დიდი შეძლება, დიდი გამარჯვება ქართველ ერს, ქართველთა ჯარს. და აქ ამ თებში, დიდგორის ველზე შემოვიდა მტერი, როგორც უცხოელი ისტორიკოსი წერს, 600,000, ანუ 9 მილიონზე მეტი. ესენი იყვნენ თვითონ ჯარისკაცები, თავიანთი ისე იყო მაშინ მათი წესი ურდო მოდიოდა, თავითი ცოლებით, შვილებით, ურმებით, საკვებით და ესე 600,000, ისე ადგილი არ იყო. ეს ომი იყო არა მარტო ამ ადგილას, არამედ იყო ეგ მანგლისთან დაწყებული და ხევიდან დაწყებული, ვიდრე ნიჩბიზის ჩადრით. დიდი ომი იყო, დიდი ძლიერი ომი იყო. დავით აბაშენებელმა თქვენიცით რომ წინასწარ იზრუნდა და წინასწარ შეამზადა ჯარი მისი მეფობის დასაწყისში სულებით დაშლილი იყო და მცირე შებრძოლებებით ამარჯვებინებდა პარტიზანული ბრძოლებით, ანუ გამხნევა თავისი ჯარი და ნელ-ნელა გადმოვიდა დედაქალაქი იყო ქუთაისში და წარმოიდგინეთ რომ ქუთაისი და ქუთაისამდე იყოს, ანუ სურამის ქედამდე იყო საქართველო. ნელ-ნელა გადმოვიდა და ესე წარმოვიდა აქეთ წაღვლის თავში დაიჭრა საცახლე კარალეთია. ის გაათავისუფლა და იქ დედაქალაქი ფაქტურად იქ იყო. აქ 12 მეფე მოიყვანა, ანუ სულ სხვადასხვა კავკასიის და კიდე სხვადასხვა სამეფოების იქ შეკრიბა. და ასე ნელ-ნელა მერე მივახლოვდა რუის ურბნის გაათავისუფლა. ეს გასათავისუფლად თბილისის საამიროში შედიოდა. გაათავისუფლა, როგორც კი გაათავისუფლა, მაშინ იქ მოიცა უდიდესი კრება, რომელმაც მისცა ძალა, ენერგია, ესე იგი იდეა, შაბერა ქართველებს, ქართულ ხალხს, საჭირო იყო გამარჯვება, საჭირო იყო თბილისის დაბრუნება. თბილისი იყო 400 წელი არაბების ხელში და საჭირო იყო რომ დედაქალაქი დაბრუნებულიყო. ამისთვის და ესე იგი იქამდე ამ კრებას დიდი ძალა ჰქონდა კახეთში განსაკუთრებით. იმიტომ რომ ეპისკოპოსები მართავდნენ კახეთს, ქორეპისკოპოსები და ეპისკოპოსები და არ იყო შემოერთებული ჯერ კიდევ დავითთან. და აი ამ კრებამ გადასცა კახეთი და ჰერეთი. ანუ საქართველო ფაქტობრივად გაერთიანდა და ამ კრებამ გაერთიანა საქართველო და დარჩა თბილისი. აუღებელი, მაგრამ თბილისს არ მეცემდა ნება მუსულმანები. ეს წარმოუდგენელი, ეს იყო ერთ-ერთი უდიდესი ფორპოსტი მუსულმანებისა. თბილისი, რუსთავი, დმანისი და კიდე ქვემოთ რანი და ბარდავი. ეს და იმდენი მთელი მსოფლიოს მუსულმანები აქ არიან შეკრებილებიო, სხვა ისტორიკოსი წერდა. ასე რომ დიდი ომი იყო საჭირო და მოიცა დიდი ძალა, დიდი ენერგია, უფალმა ღმერთმა თვითონ წმინდა გიორგი ჩანდა და ეცხადებოდა, იბრძოდა თვითონ წმინდა გიორგი ქართულ ჯართან ერთად და მართლაც ძლევა მოხდა საკვირველი, წარმოუდგენელი. ენით აღუწერელი რომ დღემდე უცხოელები და მათ შორის მუსულმანებიც აი ამ ომს იხილავენ, დიდგორის ომს და უფალმა ღმერთმა მის დიდი მადლობა და ჩვენ წირავთ დღევანდელ დღეს უდიდეს მადლობას უფალ ღმერთს, რომ აი ესე იგი 1700 წელი სრულდება საქართველოს გაქრისტიანებიდან და ამ 1600 წელმა მისცა საქართველოს ძალი, მისცა ლიტერატურა, მწერლობა, არქიტექტურა, მხატვრობა და ძალა, სახელმწიფო, რაც კი რამე გააჩნია ქართველებს, ეს არის ეკლესიის ღვაწლი 1700 წლის ღვაწლი და აი ეს ხო მანგლისისა, სახანავს თქვი, მაგრამ მაინც ვიტყვი, გავიმეორებ, იმიტომ რომ მანგლისში ვართ, მაინც ჩვენ, ესე იგი, როცა მეფე მირიანმა უკვე მიიღო სარწმუნოება და გააგზავნა დელეგაცია იმპერატორთან, კონსტანტინესთან და ახარა იმპერატორ კონსტანტინეს, რომ ესე იგი გავქრისტიანოთ ჩვენ და იმპერატორმა გაიხარაო წერია მატიანეში დიდი ერი შემოგვემატაო, დიდი იბერიელი შემოგვემატაო. მაშინ ერქვა ქართველებს დიდი ერი იყო ქართველი ერი და იქნება შემდგომში საომავლოდ ღმერთი მისცემს ძალას და მადლობის და სიხარულის ნიშნად გამოაგზავნეს ელენე დედოფალმა სწორედ მაშინ იმ დროს 66 წელს იერუსალიმში მოიპოვა ქრისტეს ჯვარი და აი ამ ჯვრის ყველაზე კარგი ნაწილები ეს იყო საოსტვალი უგრისა და ერთდაფიცარი გამოაგზავნეს საქართველოში, გამოყოლეს კუთხურმა, ანუ არქიტექტურები გამოაგზავნეს და მოვიდნენ და ჯერ ააშენეს ეკლესია ერუშეთში, მერე ააშენეს მანგლისში და ასე რომ მანგლისის ეკლესია შეიძლება ითქვას რომ იწყებს საქართველოს გაქრისტიანების პირველ ნაბიჯებს.
დიდი მადლობელი ვარ ჩვენი ძვირფასი მეუფეების უღრმესი მადლობელი ვარ ჩვენ ძვირფასო მეუფეებო რა თქვენი მოლოცავთ ჩვენ ერთს ჩვენ მრევლს და ერთმა ინებოს რომ თქვენი მადლით და ჩვენი უწმინდესი პატრიარქის მადლით საქართველო გახდეს ძლიერი და უძლეველი სახელმწიფო ამინ